მე ათში ვარ შაქარიშვილი უკვე 2 წელია რაც შემოპირი ვარ სარგებლო ვეტლით და მოგიყვებით ზოგადად აი იმ ბარიერებს რასაც ვაწყდები ყოველდღიურ ცხოვრებაში ცხოვრებისეულად ამ ტერიტორიულად ჭაობს რომ მივდგეთ შეამჩნევდით ალბათ თქვენ თვითონ რომ არც ველობილიკებია არც ტროტუარებია შესაბამისად მოწყობილი ისე რომ დამოუკიდებლად ვიაროთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემა ამ ქუჩაზე და ამ დასახლებაში ყოველთვის იყო. ნებისმიერი ოდნავ შემაღლებული პანდუსეც კი ეტლი უკვე უკან ტრიალდება რა, რომ სიმძიმით წიმერ ვაწვევი. ქალაქის ტერიტორიებზე კიდე არსად ადაპტირებული საპირფარეშო არ მინახავს. არის საპირფარეშოების ბევრი რაოდენობა, მაგრამ აი კი ბეზ ვიღაცის დახმარებით ანუ ვინმეს თუ ზურგზე მოიკიდები და შეგიყვანს, ანუ მეგობარი და ვინმე ახლობელი თუ გახლავს, ახლა ყველა ხოვერეთ მით უმეტეს საპირფარეშოში უხერხულია სხვებთან ერთად შესვლა. თავიდან როცა ხდებოდი თუნდაც ქუჩაში ან ჩემ მეგობარი თუნდაც მაღაზიაში შევიდო და ან სადღაც ხურდას მაძლევდნენ ან რაღაც რომ ანუ რადგან ეტლით ვარ და რაღაც ჩვეულებრივად რომ შევსულ ვარ სადღაც მაღაზიაში ანუ კარი თუ ვიწროა იმ წვალებაში ხო რაღაც მე რე გვერდით სექციიდან შემიმჩნევია რომ აი ბორბლების კვალი სადაც დარჩება ეტლის რომ გაუხმეს ფეხი რომ მაღაზე გამცინებია ხოლმე მაგრამ აი რომ ის ბორბლის კვალი ხო რომ სადაც დავდივარ ამას ვერ გაიწმინდაო ხო ვერცა დაგებულ რაღაცებზე ისედაც მტკივნეული არა რო გიყურებს და აი რაღაც რო ნახე რა სიმპათიურია და ზის და ან კლუბში დავდივართ და რაღაცა ნახე აი ზოგს კი უხარია რო კარგია რო არეშვები და რაღაც ზოგს ის დამოკიდებულება აქვს რო ან რა გეცეკება ან რაღაც მაგრამ თვითონ ყველაფერს რო თავი დავანებოთ ბათუმია ხო 28 წელი რო ფეხით დავდიოდი და დაორბოდი ის 2 წელიც რაც არ მაქვს მინდა ისე მაინც შევძლო ხო ადაპტირება ჩემთვის ფუფუნება არის რომ მაგალითად თუნდაც აი ერთი მეგობრის დახმარებით მაინც შევძლებ და სადმე წასვლას რომ კიბეებზე არ დაგჭირდეს რაღაც კიდევ სხვების დახმარება და რაღაც დამოუკიდებლად სიარულს რო თავი დავანებო ეტლი ჩვენთვის გადაადგილების საშუალებაა ხო შემოპირებისთვის და ჩემთვის ეს ფუფუნების საგანი არ არის თუნდაც ელექტრო იყოს და თუნდაც ისე რა ესე შემაღლებულ რაღაცეებზე იმის გამო რომ წინ სიმძიმე არ მაქვს და რა მოვტრიალდე ან უკუსვლით უნდა ავიდე სადმე ან ჩაულებრივად შეიძლება უეჭველი ამოვტრიალდეთ სადმე და რაღაც დავიზიანოთ სწორედ ამ ხრივ ვითხოვდი ელექტროეტლს მაგალითად მაგრამ როცა მოვითხოვე შესაბამი სტრუქტურებში ის პასუხი გამცეს რომ შემიძლია ხელებით ვატრიალო ესე პრობლემები და დამოუკიდებლად შემიძლია ანუ მოძრაობა იმის გამო რომ ხელებზე მაქვს საკმარისი რაოდენობა თითების და შემეძლება რომ ესე ვატრიალო. აი თუნდაც აქ არ მგონია ახლა რომ ამოვიდეთ. არავითარ შემთხვევაში ჩაულებრივ ნებისმიერ ადამიანთან ურთიერთობაში არ გვიშლის ხელს ხო კიდურების რაოდენობა მაგალითად და ჩაულებრივაც რო ავიღოთ ჭკუათა გონება თავშია და არა კიდურებში ხო მოძრაობ ცდილობ ადაპტირდეს საზოგადოებაში და თუ ისევ საზოგადოებაში გიშლის ამაში ხელს არ ამგონია არც თუნდაც ან სხვა სტრუქტურა ან აუ, საერთოდ რამე დაგეხმარო ცხოვრებაში. ყველაზე საწყენი მაინც ის არის, რომ დარწმუნებული ვარ, სრულად რაოდენობრივადაც კი არიციან ჩვენს ქვეყანაში, ანუ რამდენი შემოპირია, ან ვის რა უჭირს, ან რაღაც რა. არსებობს ალბათ დამატებითი პროგრამები და ყველაფერი, რითაც შეიძლება, რომ აი თუნდაც დაუსაქმდეთ იგივე ან აუცილებლად ესეთი ტემპით რომელიმე სამსახურში თუ მივასწრებ აუცილებლად ვიმუშაოთ.
გარეუბანს როცამ ვწდებით მაგალითად, აი აქ მაგალითად შეგიძლია იმოძრაო. აი მე ზოგადად ძველი ბათუმისკენ კიდე უფრო აი ფილები რო არის დაგებული, უფრო მეტად შეგიძლია რომ იმოძრაო. მით უმეტეს უფრო ფართო ტროტუარებია და რაღაცა იქ მანქანებს ზემოთ ვერ აყენებენ. ზურად მოსახერხებელია მოძრაობა. ხელმისაწვდომი ალბათ ქალაქი უფრო ავიდრე გარეუბნები, მაგრამ ესე რომ ყველა ქუჩა წრედა ვარტყა და ესე აი მისადგომები ვეძებოთ და რაღაც ბულვარში მგონი დღის ბოლომდე ვერ მოხვდები. აი აქედან უკვე შეგვიძლია ცოტა გავთამამდეთ და რაღაც რაღაცები დავათვალიეროთ ჩვენიც. თავიდან მაინც ეგრევთი რომ საზოგადოებრივი ცნობიერება იმდენად დაბალი იყო, აი თუნდაც ჩემი მაგალითი ავიღოთ, რომ აი ჩემთვის ჯერ კომპლექსები იყო და რაღაც თუნდაც რომ გამოვდიოდი, ან თუნდაც ეს ჭრილობა არ მიჩანდეს და რაღაც ან პირველი და რაღაც ისეთი მზერები რომ დავიჭირე და რაღაც, მაგრამ საზოგადოებრივი ცნობიერება ამაღდა და ბევრი მხრივ, აი თუნდაც პარასპორტების მხრივ რა, ბევრი ნუ ახლა შეშონ პირები თავდაც ვის ბიჭები ვიცი უმეტესად, ვინც აი ჩემი მეგობრები ზოგი მშვილდოსნობაში ვარჯიშობს, აი ზოგი ფარიკაობაში და რაღაც, ნუ სურვილისამებრ არის, ნუ მისაწვდომი არის და ყველანაირი სპორტი არსებობს თითქმის. უბრალოდ აი ეს ადაპტირებული დარბაზები გვიჭირს უფრო, რომ აი თუნდაც ბანაობის მხრივ, თუნდაც ის დარბაზები, სადაც ხელმისაწვდომი იქნება რა, ჩვეულებრივად რომ მიხვიდე და ივარჯიშო. მდგომარეობა გამოსწორებადია, თუნდაც იმითი რომ შემიძლია აი დარჩენილი ფეხებითაც ვიარო პროტეზირება იქნება, მე შეიძლება ეს სიარულით უფრო ბევრი გავაკეთო თუნდაც ხალხისთვის, თუნდაც იგივე საკუთარი თავისთვის. ცენტრი რო გაიხსნას აქვე ბათუმში რო იყოს შესაძლებელი რომ ან თუნდაც ელექტროეტლი დაგიზიანდება, ან რაღაც არ გიხდებოდეს მაგალითად ნაწილების გამოწერა სხვა ქვეყნიდან, ან ლოდინი, ან დამხმარე ეტლის გამოყენება, აი თუნდაც საყოველთაო დაზღვევაში რო შეიტანო რაღაც ცვლილება, რომ გრძელდებოდეს მაგალითად თუნდაც იმაზე, რომ აი ნაწილის დაფინანსება მაინც მოხდეს, რომ ვისაც კიდურები არ გვაქვს პროტეზები შევიძინოთ, აი ვისაც მაგალითად ცოტა ისეთი ფსიქიკური რაღაცები აწუხებს, აი მათთვის რომ ცალკე რაღაც გამოსავლები ვეძებოთ რა, ან მიზეზების ცნაში ჩვენ თვითონაც დავიღალეთ რა შედეგების მიღწევა გვინდა და აუ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს და რეალურად ყველგან და ყველა სფეროში არსებობს.